ეროვნულმა ვალუტამ გამყარება დაიწყო. ერთი დოლარის ღირებულება საქართველოს ეროვნული ბანკის ამ დროის მონაცემებით 1 ლარსა და 95 თეთრს შეადგენს. თუმცა ვალუტის გადამცველ ჯიხურებში უცხოური ვალუტის შეძენა ნაკლებ ფასადაც არის შესაძლებელი. ბათუმში რიგ ჯიხურებში დოლარის შეძენა 1 ლარსა და 90 თეთრად ან 85 თეთრად არის შესაძლებელი. ვალუტის გადამცველ ჯიხურებში დასაქმებულები ლარის კურსის კიდევ უფრო გამყარებას პროგნოზირებენ. 93-ში ვიბარებთ დოლარს ახლა. და ყიდით შემდგომ? ყიდით ორი ერთეულით 85-ში ვყიდით. დღეს მაგალითად დილით იყო მაღალი, შემდეგ დაიკრუვა. ამიტომ ცვალებადი კურსია. ძალიან ის ვერ ვაკონტროლებთ პრინციპში ჩვენ კურსებს ძალიან. ვართ დამოკიდებული ბანკთან, რა თქმა უნდა. ბანკი აწევს კურსს, ჩვენც თავისთავად ვწევთ კურსს, მაგრამ შედარებით ყოველთვის ჩვენთან მყიდველი როცა ყიდულობს ჩვენგან დოლარს, ნაკლებად ყიდულობს ვიდრე ბანკში.